აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი საქართველოში თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს შეხვდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა ორმხრივი ურთიერთობების პოზიტიურ დინამიკაზე და სტრატეგიული პარტნიორობის შემდგომ ნაბიჯებზე ისაუბრეს. ელჩმა თავის მხრივ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მიმართ თურქეთის რესპუბლიკის მტკიცე მხარდაჭერა დაადასტურა. ყურადღება გამახვილდა აფხაზეთიდან დროებით დევნილი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით სამომავლო თანამშრომლობის გეგმებზე. აფხაზეთის მთავრობასა და თურქეთის რესპუბლიკას შორის მრავალწლიანი მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობა ჩამოყალიბდა. მე მინდა მადლობა გადაუხადო ელჩს მობრძანებისათვის, თანადგომისათვის და ჩვენი ერთიანობის მხარდაჭერისათვის. ჩვენ დავსახეთ მომავალი გეგმები ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობის საჭიროებებიდან გამომდინარე.